მოგესალმებით, რა მინდა გითხრათ, თუ ეხლა თქვენ მე მიყურებთ, ესე იგი მარტივი ლოგიკის მონაწილეებში არ ხართ. რაღაც ელოდებით, წამოხდით სასწრაფოდ, ჩაიცვით, მობძანდითად, ითამაშეთ და მოიგეთ. ეს მარტივი ლოგიკა, ძალიან მარტივი წესები. გამარჯობა, მე ვარ გიორგი ბალახაშვილი. 34 წლის პოეტი. გამარჯობა, მე ვარ გიორგი ბრეგვაძე, 26 წლის. გიო და მე ვართ მეგობრები, აღნიშნულ თამაში მონაწილეობის იდეა მე მეკუთვნოდა, ორივეს გვიყვარს მსგავსი ტიპის თამაშები და გიოს დაყოლიება რთული არ ყოფილა. გიო, როგორ ფიქრობთ, გავარქმევ თავს? რაც დაგეგმილი გვაქვს 3 რაუნდს როგორც მინიმუმ თავისუფლად. ხო, მეგობრებთან ერთად, რა თქმა უნდა, გამარჯვების შემთხვევაში აღნიშნავთ აღნიშნული თამაშის გამარჯვებას. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ გიკითხოთ? Cargat, cu rogor hart. Ce ai nevoie? Dan scobar rogor igor. Fantastic. Am ahlebuli. Să brjolo. Rad cum am. Să roli și am ahlebuli. Cum mă sage bat mouezi? Cholo dam cholo. Ram tenis mă sage. Cholo. Cholo. Cutia ta sis. Super tamer se alba tar zavolt. Rato, rato. Super tamer se scrimu cholo. Rogor zavolt tamași, era? Minimum sami raundi, sava raundi. Maximum? Cutia ta sis. Maximum? Itharit, gama harit. Nu tari tamașot gama har. Ki, ki, ki. Hotia tasem îl dau. Rigi vei tise tchoreba. Hobi ra gol. Ziri tat cem khoshi. Georgi trista mare. Rau zrara. Pela pela pe tuer tobi tiri tas ke shiz lever odam eni gai. Aha. Tu ke sad mis sashur lever da shesaz lever kuiz lever imisro. Ka uir tot sarat sa kan tchob baui ma gut tas shendek. Maxim au rot silo tru gamu vikel. Feni. Med ziri tadat sport imi pars. Ureba tu tamași? Am შემთხვევაში უფრო ყურები ჩემო ვიფარგლები. Არის პრიორიტეტი რომელიმე? ფეხბურთი გამორჩეულად და პოეტი ვარ, წერ 17 წელია. Და ჰობის დონეს დიდი ხანია გაცდენილია. მალე მეორე წიგსაც დაუბეჭდავ და ფეხბურთში გუნდი მილანის ინტერი. ნაკრები? საქართველო იტალია. კარგია, კარგი. მარტივ ლოგიკასაც შეეხება, მომზადებულები ვართ. Sășinau da oale pe piraca, se vii, ochete. Cușin s-o tahani, gada vii me ore. Targe, dveli masala. Cam me ore, bați, odni stai da. Da, uite, scot mașini, pe rolina unde uite, mașina ta, mi-o poate. Da, uite, scot. S-a doar. Penieri, uite, scot, pe rolina unde stăm. Pe rolina unde stăm, așa da, pas, hedeut, da, deci da, uite, scot. Tamnim de urulat, nu uite. Mi-o uite, pirueli, dar mi-o uite, tamnim de urulat. Pirueli. Pasuhia, șemdegi, jobia. Șemdegi, pas. Meore? Pasuhia, tawi. Ara, cu prozoga de ce credet? Șemdegi. Șemdegi, ne sa mai una hot? Pasuhia, mețoare. Penieria, e pistori pasuhi guaps, neotheu nahot. Hemoglobin, pasuhia hemoglobin. Nehute? Esragața, zveleburi nimchia. Shemdegi, shemdegi. Nexe? Ჭაბურღილი, ჭაბურღილი. Пасухия ჭაბურღილი. მეშვიდე. Лондон. Пасухия Лондон. Мерве. Оца. Планета. Გამიწავ ეშაპი რაღაცა დიდი პლანეტა. მოდი შემდეგი გვაქვს. უნდა მიუბრუნდეთ მაშინ. სიმინც და რაღაც თას მიუბრუნდეთ. პირველს. ლურჯი ხო არის ხო იქ? პირველს მიუბრუნდეთ. პირველს მიუბრუნდეთ სიმინთან და ბრინჯიც არის მეუბრუნი. ფიალა, ფიალა. თასი არის ხო პასუხი. შემდეგი, შემდეგი აქვს. შემდეგზე გადავიდეთ. Meore, tu? Diah, meore. Meore, meore, meore. E sari, ragaz, tau, tau. E sari, suia, mingoni, an... Pasuhia, keri. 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 Ah, keri, țarare. Ahlo, har, pico e treia, leptra, ai pasuhia. Keri, alao, suia, gidera... Pasuhia, ludi. Ludi, ludi. Cardia. Mă văsut doi, fără. Meruez, miu. Meruez, miu. Meruez, kibatono. Miu, brundet, meruez.
Lurgi? Pasuhia lurgi. Ნამდვილად, კარგი ხარდიო. Ახალი კითხვა არ გვაქვს, რომელს მიუბრუნდეთ? მეხუთე იყოს. Ანუ იდეაში აქ ახლა რაღაც სიძველია, საათი, ტელეფონი, თუ აღწები. Აა. აა. აპარატურა არ ჩდება. Არტერი არ მაქვს. ისე პირველ კითხვაზე დაუბრუნდეთ? ისე პირველ კითხვას დაუბრუნდეთ. იქაც არ დაუბრუნდეთ პირველ კითხვას. Ah, აქ არის დაფქული სიმინდი, თიხა, ფიალა, თიხის ქერი არ არის პასუხი. პასუხია ქერი. Არა. მაშინ ეხ რუბრიკას დავველოდოთ. 195 ლარი პირველი რაუნდის ბოლოს. კარგი იყო, არ იყო ცუდი, ნუ ორი კითხვა არა უშავს. გახურებისთვის ნორმალურია. ეხ რუბრიკაში ხავ ნახოთ. დიახ. რა იყო პასუხი და შეიძლება რაღაცა ლოგიკა დაგვეხმაროს მერე რომ მეორე რაუნდში. ნახოთ პასუხი, ბევრი ვიფიქრეთ ამ კითხვაზე. აა, მექანიკური. ორივე საათიც და მოწყობილობაც. კი ბატონო, მაგრამ ეს რაღაცა ძველისკენ რო წახვედით და წახვედით. კეც პასუხი და კეც. აა, ჭადი. ხო, რაღაცა ეს კეცი და 195 ლარი პირველი რაუნდის ბოლოს, მეორე რაუნდს ხო თამაშობთ? კი, თამაშობთ. მეორე რაუნდში მინიმუმ 5-2 პასუხი გჭირდება და დახმარებებიც გვაქვს. სადვარდ? სადვარდ. ძალიან კარგი. ვიწყებთ მეორე რაუნდის თამაშს. მეორე რაუნდის სათამაშო დაფასხედავთ და რითი დავიწყოთ? დიდით დავიწყოთ. ზევიდან ქვემოთ ჩამოყვეთ. უდიდესიდან უმცირესისკენ, აი 7-დან 1-ისკენ. რა, კი ბატონო? ერთი კითხვა მაქვს. 8 რო გაჩდება მე რა უკვე. მე რე ისევ დიდი. და გასა. მე 8. კარგით, მივხვდი ლოგიკას, მივხვდი მე 7-ი დავიწყოთ. დავიწყოთ მე 7-ი. ისევ ჭაბურგილია, ისა თუ რა. და კანდაჯია. შემდეგი, შემდეგი. შემდეგი. შემდეგი მოუწევს მე 6-ზე. კოდი რაღაც რაღაცა მართვა დისტანცია ფორმულა. პასუხი ანოტაცია? არა. არა. ა შემდეგზე გადავიდეთ. გადავიდეთ მაშინ მეხუთეზე. პასუხია ხალხი, ჯაჭვი. პასუხია ჯაჭვი. კი ბატონო. პასუხია მეოთხე. არა, მერვე უწევდა, კარგით. მაიმუნია პასუხია მაიმუნი. არა. პასუხია პრიმატი. პასუხია პრიმატი. პრიმატმა უფრო გაამართლა. კი. მერვე ვნახოთ. კი ბატონო. ან მეცხრე. აა რაღაცა ასწავლის, ასწავლებელი. კლასიერა. აა. პასუხია დავალება? დავალება. არა. შემდეგი. ოს. მერვე ვნახოთ. აა პასუხია რაღაცა ეს ენერგიით ივსება, ესეც წყალი, წყალი. შეფუთვა. შემდეგი. შემდეგზე გადავიდეთ. ერთი. რომელი? აა მესამე ალბათ. იყოს მესამე. ზემოდან ქვემოთ ეგრე უწევდა. აა ჩემპიონი. პასუხია ჩემპიონი. ჩემპიონი არის პასუხი. 2-2 პასუხიც გვინდა მინიმუმისთვის. მეორე ვნახოთ. აა რაც ფერები. ფერები. პასუხია პლასტმასი. პლასტმასი არის პასუხი. 1-2 პასუხიც გვინდა. პირველი ვნახოთ. პასუხი არის ჟანრი. მინიმუმი შესრულებულია, ახალი კითხვაც გვაქვს 10. აბა ვნახოთ 10 შეკითხვა. ეს ხმა, პასუხი არის ტალღა. არა? ეს რაღაც ტალღები და ხმოვანისა. პასუხი არის ჩართვა. ჩართვა არ ჩდება? პასუხია ჩართვა. არის ჩართვა, ნამდვილად არის. პირდაპირი ჩართვა იყო. რომელს მიუბრუნდეთ? სულეთია. მე7-ზე აგუსა. მე7-ეს მიუბრუნდეთ. მე7-ე იყო მეტრო, ეს არის მატარებელი. თითული რაღაც ჭაბურღილია თუ რა არის, ვერ გავიგე, ტანკერია? თუ არა რაღაც. აა მეც ვემხრობი უფრო ჭაბურღილის ვერსიას. ხო. თუ რა მე შეიძლება გეხმარება. თითოდო ერა. აა არა და ადვილია სიმართლე გითხრა. რომელზე გადავიდეთ? იყოს მე მე 6-ზე. მე 6-ზე იყოს. თუ მოვასწროთ.
target exam. Isa eh rubrikas. 450 lari meore raundis. Bolos te eh rubrikashi amjonat 4 shekitva. Gavaormaget. Ar aris e kargi? Ki. Gavaormageba meore gavaormageba. Kargi, nakhot eh rubrikashi ra khteba. Pro iqos pirveli asobgera? Programa. Ah, pasuxia programa. Ah, is programa, nu. Da programa sa televizor. Neikasat. Ari qo isertuli, ubralot ragats kavshiri unda dagejirat eseti. Taburghilia da aket matarebeli da rakvia matarebeli da is adamianebi sadats tsxedan. Tu tu chakuzulebi ari. Bakani ara? Platforma. Ah, platforma. Platforma. Ak ragatsa energiaze ari saubari da. Ris rashia gakhveuli da es botlits Polietilenia pasam divat. Clasic rei. Pro iqos pirveli asobgera? O. Pedagogi. Namdivat, namdivat pedagogi. Arts es ar iqo iseti rtuli printsipo. 450 lari gvaqs meore raundis bolos da ras shvebit mesamese. Mesames dakhmarebebis da sakutari tavisi medat gvani kbils mousinjavt. Ke ke. Da mere mesame tamashma gamoachinos. Ra moxteba shi. Ra moxteba. Ძალიან კარგი. Მაგრამ ასე მოსის ქაყალდი ჯანდაბას. საკუთარი თავის იმედად და დახმარებების იმედად თამაშობთ მესამე რაუნდს. მესამე რაუნდს. ამჯერად ერთიდან ამყოფთ. მესამე რაუნდის სათამაშო დაფას ხედავთ და მიუყვებით პირველიდან ზემოთ, ხო? დიახ. აღარ გვინდა ექსპერიმენტები. დავიწყოთ პირველი. Цели. Пасухия цели. Пасхе цели. Пасухия. Меоре. Пасухия вакцина. Ара. Вакцинация. Фура джанда бакуя. Кай. Пасухия амбицили, не? Шемдеги. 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 Месаме. Ахлоски, кавит, мара. Alcariți ragața de peșa. Posta, să spun vreau. Pasohia. Al șemdec se gada, uite. Neoche. A, convite, o e bun, gai. Sari spero. Cani vii cu ita. Sari nahevar spero, a ketați ragați nahevar spero, a te dam ita. Șemdec, șemdec. Șemdeci. Mehute. Mi-e hute gazi. Pasuhia gazi. Airi. Pasuhia airi. Airi aris pasuhi, oris ori pasuhi guaps. Mi-e cuse un ahot. Pasuhia orueli. Mi s-a mis un miubrundet. Miubrundet. Converte, pasuhia convert. Aris n-am zilat. Ერთი სწორი პასუხი გვინდა მინიმუმისთვის. მე 7 ვნახოთ. ო, გალაქტიონი ტვინი? აი, მე გალაქტიონი. პოეტი? პასუხია პოეტი? რა? პასუხია რითმი. პასუხია ლექსი. კაი, შემდეგი? გალაქტიონი, აი, მე. მერვე. მედია გვაპატიოს გალაქტიონი. Ეს რაღაცა მანჟეტი თუ შემოჭერილი რაღაც კორსეტი რაღაცა ახლოს ვართ. პასუხია საჭირო რაღაცა ესეთი. კაი, შემდეგი, შემდეგი. ბელა დროიტურება, რომელს მიუბრუნდეთ? აი, ტვინის მეცხრე გვაქვს. აი. პასუხია საგა? სურა. სურა. პასუხია სურა. ყურანი და მინიმუმი შესრულებული. კი ბატონო. აი, მეორეს მიუბრუნდეთ? მიუბრუნდეთ. პასუხია პენიცილინი. ამბიცილი მეკი რაღაცა ამბიცილი მახსოვდა თქვენ ის გავიხსენე. რომელი? მეოთხე რა იყო? მეოთხე იყო დედამიწა. მაკეთაც სფერო არის, აკეთაც სფეროა. პასუხია წყალი, დედამიწის. არა, რაღაც მასე. პასუხია თუ არა, ბიჭს რა შეიძლება კიდე რა რაღაცა ტვინის. ხოს რა შეიძლება განისა და დედამიწას შორის. აა აუ შეიძლება. თან რაღაცა მომიშვა ეს რაც. ყველაზე მეტად გალაქტიონზე განვიცდი ჩემი საყვარელი პოეტია. 810 ლარი მესამე რაუნდში. დახმარება არ გამოგიყენებ. დახმარება არ გამოგიყენებიათ და ეს რუბრიკა გვაქვს სუყე. სუყე. და გალაქტიონი გველოდება. გალაგველის. ნახოთ.
Ai ისიც. Პირველი ასო შეიძლება რო გავხსნათ, ანუ თამაშ გარეთ რო. თამაშ გარეთ კი ვარ პრინციპში. საკეთ. ფ ფ ფ ფიქრი, პასუხია პრის პირას ფიქრობს. ფიქრი, ვინი ფიქრობს? კი ბატონო. შემდეგი? Мак ашкарат акценти არის რომ ეგ არის ის რასაც იძახით. შლეიფი. ა პასუხია შლეიფი. ხო ეს Samsung-ი ძველი თუ ის რა ეგ არის რა მიხდებოდა. Pinel Glandi. მარტივია. ჭრილი. პასუხია ჭრილი ესეც. განივი ყვეთა რატო გამახსნდა და არა ჭრილი. თვითონ სიტყვა არ თქვი. 810 ლარი გვაქვს მესამე რაუნდის ბოლოს და რას ვიტყვით მეოთხეს? ო ყველა დახმარება გვაქვს, ყველა დახმარება გვაქვს. სამივე დახმარება გაქვთ. დროის გაჩერებაც გაქვთ. არამოსულა არც გაორმაგება და არც ბანკროტი. ისევ ხუთ სწორ პასუხს ისევ მინიმუმ ხუთი სწორი პასუხი გჭირდება. გავრისკოთ. ერთ. მეოთხე გავრისკოთ. გავრისკოთ. მეოთხე გავრისკოთ. საკმაოდ აზარტული თამაში ყოფილა თურმე არა საკმაოდ. საკმაოდ აზარტული ყოფილა, რისკავთ. და ვიწყებთ მეოთხე რაუნდის თამაშს. მარტივები დაგვაყარეთ მარტივი ლოგიკიდან. მეოთხე რაუნდის სათამაშო დაფას ხედავთ და პირველს ხსნით. დავიწყებთ მეოთხე რაუნდს. ისე მოცვი, სოკო, სოკო. შემდეგზე ხوار გადავიდეთ, პირდაპირ. ო, გადავიდეთ შემდეგზე. მეორე? მეორე ნახოთ. ას გეცემა. პასუხია დასვენება? არა. რაღაცა ეს არის თარსის როზვენა, რაღაცა მაგასთან უნდა იყოს კავშირი. შემდეგი იყოს მოდი ჯერჯერო. მესამე. აჰა. პასუხია არა, კომეტა არ არის, ორბიტა არ არის. ნიუტონის პრიზმა რაღაც რაშიში არის. შემდეგ, შემდეგ. შემდეგზე გადავიდეთ, მეოთხე არის, არ მეხუთე. მეხუთე. აჰა. რაღაც ძილის, ჰიბერნაციული ძილის. შემდეგ, შემდეგ. შემდეგი. მეხუთე ვნახოთ. პასუხია პლატინა. არა, პლატინა არ არის. ეკრა, სინჯარა, სინჯარა, ოქრო. რაღაც ოქროსთან არის კავშირში. ანუ შკარად, ბარა, სინჯი, სინჯავს, კარატე. შემდეგი, შემდეგი იყოს ფული, შემდეგი, თორე. არა, მოუმატოთ ტემპს ნელ-ნელა. მე7-ე ვნახოთ. ან მე6-ე. პასუხია ეს რაღაცა აკროპოლის იერუსალიმი სადაც ქვებია. პირველი ასო ხوار გავხსნათ. აკ კიდე დაგჭა ერთი კითხვა გასაგებია. არა, მოდი ის ერთი. გადავიდეთ შემდეგზე. მე7-ე ვნახოთ. 3 ასოს გავხსნათ გვაქვს. წონა იქეთ სოფია. ჰეოპრა. დახმარების გამოყენების დროა. პირველი ასო გავხსნათ. გავხსნათ. კი. გავხსნათ. პასუხი ზედმეტი, ზედმეტი. არის ნამდვილად ზედმეტი, ერთი სწორი პასუხი გვაქვს. რომელს დაუბრუნდეთ? პირველს დაუბრუნდეთ და პირველ ასო გავხსნათ. აქ გავხსნათ პირველი ასო, გავხსნათ. პასუხი არის რაღაცა. როგორ არ მომეწონა? პასუხი არ არის რთული. ჰიბრიდიზაცია. პასუხია ჰიბრიდიზაცია? არა. გადავიდეთ შემდეგზე. შემდეგზე გადავიდეთ. რომელზე? მეოთხე. მეოთხე, კი ბატონო, მეოთხე. გავხსნათ პირველი ასო, გავხსნათ. პასუხია ფოსფორი არა. რა? ფოსფორი არა და რაღაცა პენიცილინის ნაერად შეგეშალა რა. აა, ფოსფატი? არა, არა, იმასავით შეგეშალა. სხვა რამე არა გავს. სადმე ხوار გადავიდეთ? გადავიდეთ, გადავიდეთ. მეორეზე გადავიდეთ? მეორეზე? და დრო გავაჩერეთ, ხო? გააჩერეთ. ერთი თუთი გვაქვს რო ვიფიქროთ. აა. აქ არის. გვაქვს რამე ვერსია. პროსტა რენდომ კუნძულია რაღაცა, ხო? რამე კონკრეტული არ არის. კუნძულია პატარა. აქეთ რა ხდება? აქეთ პარასკევი 13 ფობია. პარასკევი და კუნძული? აა, პასუხია რო რობინზონი? არის რობინზონი პასუხი? მადლობა დახმარებისთვის. სრაფად გადავიდეთ რომელზე? მეოთხეზე. მეოთხეზე ხო ვიყავით? მეორე ასო რო გავხსნათ? აღარა გვაქვს. აღარა გვაქვს. მაშინ
Aruți, pasohia ragaț. Po, po, sorry, potatisi. Po, potoni, pasohia potat. Samtu harot ver movastarit. Natalia, itkhaze pasohia movastarit, mara minimumis chesruleba ver movastarit. Gvaintereseps eh rubrika. Ra iqo eseti augebeli sixesini. Namdula. Nakhot. Arada ar una qopiliqo iseti rtul. Ragaț eksperimentebit ro okro miwiqot, ra kvia magas. Alkimia. Namdula, namdula. Შეიძლებოდა ამის პასუხი. შეიძლებოდა რა გაეცი ფაქტიურად. ამის ვერ გავიხსენე, ვერა. ადვილია ეს. სამიან სოკოებს რო ჭამენ, მე რა ემართება? ჰალუცინაცია. ჰალუცინოგენი. ჰალუცინაცია. Infected mushroom. თუ რო იყოს პირველი ასობგერა? აა, განაწევ არა. დემოკრატია. დემოკრატია. აა, არჩევანის თავისუფლება შავსა და თეთრს პირობით. Acas ragața ziltan dacăușerebul experimentat შეიძლება ყოფილიყო. Კი, მიხედვით, მაგრამ ის სიტყვა ვერ გაიხსენეთ. ნახეთ პასუხი. Anabiozi. Anabiozi. ხო, ეს დაბლად ვერ გაიხსენეთ. ძილის მდგომარეობაში ყოფნა, რომელიც მეორე გამოიღვიძებს და აღარ ფუნქციონირებას აგრძელებს. აჰა. ეს სიტყვა. ეს იყო ის შეკითხვები, რომლებსაც ვერ უპასუხეთ. სამწუხაროდ არ გამოვიდა მეოთხე რაუნდში წარმატების მიღწევა, თუმცა კიდე თუ მოხვალ დაითამაშეთ, სიამოვნებით გიმასპინძლებთ. იმედია რომ ყველაფერი წარმატებით დასრულდება. ეხლა მადლობა გავიდეთ დაუბრუნდეთ ეს ამბროლება. მარე ვიყავით. ეხლა მადლობა მინდა გითხრათ იმისთვის რომ ჩვენთან მოხვედით, ითამაშეთ, უნდა დაგემშვიდობოთ. გემშვიდობები თქვენ, თუმცა არ ვემშვიდობებით ჩვენს მაყურებელს და სულ ცოტა ხანში ერთად ნახავთ ვინ იქნება დღევანდელი ჩვენი თამაშის მომდევნო მონაწილე. გამარჯობა, მე ვარ გიორგი ნამგალაური, 24 წლის. გამარჯობა, მე ვარ მარიამ ჯაბნიაშვილი, პროფესიით ფსიქოლოგი. ჩვენ ვართ მეგობრები, აზრად მომივიდა რომ მოსულიყავით აქ და გამოგვეცადა ჩვენი შესაძლებლობები და უთხარი მარიამს და მისიც, ნავი, ადვილად დამთხოვდა. არიყო რთული კი. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხართ? კარგად. განწყობა? ძალიან კარგი. კარგი. რისთვის მოხვედით? გასართობად. კამ, საკუთარ თავს გამოსაცდელად. მოსაგებად არა? ეგეც შედის. თავარი ხომ ტკბობა. ეგრეა, არ ვიცი, ზოგი მოდის იძახის თავარი ფულია. საკუთარის გამოცდა, საკუთარი თავის გამოცდა უფრო საინტერესოა. აჰა, ძალიან კარგი. ისე ვწtilde ხოლმე საკუთარ თავს, რამე ჰობი გვაქვს? რამე ჩელენჯებს უკეთებ? არ ვიცი თუ დაირქმევა მაგ ყველაფერს ჩელენჯი, მაგრამ ალბათ კი, რა ვიცი. კი. რას? კონკრეტულად არის რამე თუ ყველაფერი? თამაშებ. ა, რას თამაშობთ ხოლმე? ა, რა მეგობრებთან ერთად? ნამიოკობანაიცობა? გონი ძლიერები. ხო, იგებ ხოლმე. მე ჩემი მოსწავლეები ყავს და მოსწავლეებთან ერთადაც თამაშობ ხოლმე, ასეთ. რაში ყავთ მოსწავლეები? ა, ფსიქოლოგია რა რამოდენიმე საგასვა სწავლი და სადაც ბავშვები მყავს, ყველგან თამაშობთ. მოკლედ, ჩემი პრინციპი ეს არის. აჰა, გასაგები. ზოგადად ძალიან სახალისო, ზოგადად ის გამოცნობის ეს მომენტები და ნამიოკობანას ძველი. ძალიან საინტერესო და ასევე მარტივ ლოგიკას ჩვენც საინტერესოა და ნახოთ რა იქნება. მარტივ ლოგიკასთან როგორი კავშირი გვაქვს? მარტივ. მარტივ. მაშინ მოდი მარტივად გეტყვით. დავიწყოთ თამაში. დავიწყოთ. კი ბატონო, მზადვარ და ვიწყებ პირველი რაუნდის თამაშს. პირველი რაუნდის სათამაშო დაფას ხედავთ და როგორ დავიწყოთ? რითი? მესამეთი დავიწყოთ. მესამეთი დავიწყოთ. ჰარი პოტერი, ჯადოქარი. ჯადოქარი, პასუხია ჯადოქარი. რა? პასუხია ჯადოქრო. პასუხი ჯადოქარი. არა. კიდე იტყვი და კიდე არის. შემდეგი. მეორე. კი, პასუხია კითხვა. ვენერია, ერთ ისტორი პასუხი გვაქვს. რომელი? მეხუთე. ნებისმიერი თვით ხოლმე დროს ხარჯავს. მეხუთე. პასუხია სწავლება, ამ შემთხვევაში თუ შეხვდეთ, პასუხია გასინჯვა. არა, არა. აიმე. კარგი, შემდეგი. რომელი? მეექვსე. აი პასუხი გასვენება არა. გასვენება ბოლო ვარა. დაკძალა. პასუხი დაკძალა. პასუხი დაკძალა. რომელზე გადავიდეთ? მეოთხე.
Ale țorul, pasuhi țorul. Cărgi, amau cachet mem goni nelnela. Meșide. Romeli, meșide. As. Pro. Oțea? Burti, biliardi, table tennis. Da. Nu ușli. Merve. Merve, merve. Magnetic pol. Asuchia i pit, amăsă. Rata argza zei de kișen. Hop, iroli magnet magnetic field. Asuchia magneturi. Ki. Mețchre? Mețchre, îmi dau. Sader. Meț. Sura tip, pentru tine, mețchre. Dentistii? Asuchia dentistii? Ara? Echim tana, da. A rentgen armitadas. Cu acit haze hoar da obrunut? Da obrunut. Da obrunut. Da obrunut mesameze. Mesameze da obrunut. Nu aștept pasuri amaze, dau cardet. Persoanele. Am arătat viu. Să dar tulis când zâmbim. Aie garis. Tulis când nu prozi de raunde. Răcui am echip. Pediat viarări. Ce? Ce? Nu aștept cuit pasuri de mara gada suli. Cau gada acar da unde te samți carat. Aș pasuri de target cuit. Ha. Răt sudia zâmia nebiorci. Ai. Tam tam aș. Ki iski a are. Nu aștept pasuri. Magida. Orive magida. Orive magida stămași. Cai gătesc, de ce le asamblăm? Ara, ce-mi tot spui bună, bine? Ok. Ce-mi degi? Ideea fie chimic conda. Pacienti. Am zis, mereu ne gauți în jobul ce. Este martie, eu sunt veri gauți. Asta o tmătă, tu tmătă la rigoc, spui rueli raundi zbolos, rasit, tu tmătă oreze. Da, ara, ok. Da, ca vă tot. Mă rog, ok. Ce-o da? Mobilize băgava, că tot. Vaxau de strom, ce-i zdeva, țalien martie, vii pasu, hebiții, hos, rogoriți. Am șem trăvași de țan, grămatat, nu știu, cergerul. S-a doar. Ce ni grăma fikri așa. Ce ni eriam, așa se-l tamași opt meore raunț. Meore raunți s-a tamași o da pas hedau da. Titi da uite. Ca uite. Tami da robit ca uite. Pirueli da uite scot. Dinare. Hit. Romeli întinarea, să spun. Chiar Romelia. Rioni, îți pasu chiar Rioni. Șuenieria. Meore? Pasu chiar bateria. Element. Element. Pasu chiar element. Da? Da, da, da. Ce am de gândit gata uite. Pasu chiar energie. Ca ubrundet meore. Da, ubrundet da pasu chiar energie. Șuenieria. Să da guian, magram ce obs guian vitri arăt. Mesia mea un aход. Rugby, tamaşi, chupi. Asupra mea bici. Ara. Raris, ibzian. Şemdegi. Şemdegi, şemdegi, şemdegi. Mă otre. Mepe, raindi. Tola sam. Joarosnul. Joar. Joarosnul. Joarosnul. Romeli, ori pasuhi zguinda minimum ispiu. Patra? Romeli. Mehute. Pasuhi chinuri. Chinuri. Zaglis, jishi iar ame is. Anu, ești taqabi chinuri aris, zaglis jishi aris, romeli, ori maturi.
Ai șemde că gădavi. Șemde că romeli? Mexe? Mexe, iqos miqolebis. Miqolebis tobrinio, iqos gaormageba. Racia, mimghebi. Gaormageba. Rac. Pasuxia racia? Ara, racia ara. Khoar ახმარება ხوار გამოვიყენოთ, იმიტომ რომ თუ პირველი ასო გამოგვიჩინა. გავხსნათ. რო როა, ой, ვისოდით ისედაც. შეიძლება არ უნდა მეთქვა. ოკეი. რადი რად. აჰა. რადი ანა. რად. რად არის? პასუხი რად არის? პასუხი რად არის? არის ნამდვილად რად არის პასუხი? გაორმაგდა თქვენი თანხა, რაც ძალიან კარგია. ერთი სწორი პასუხი გვინდა, რომელი? მე 7 ვნახო. მე 7. არ გაგვიხსნია. მე 7. Pasuchi, eseni arden galebi, ho, vikingi. Pasuchi, vikingi. Vikingi aris pasuchi, minimumi 6 rulebulia. Merve. Merhot merve. Pasuchia. Pankroti auceva tu nou pasuchot. Misari, tenti, da, sunt un picnic. Banaki. Troho argava. Pasuchi, banaki. Aris n-am duilat, arda cu cirdam, șenieria. Metzhre. Metzhre argarga cu ixnia. Ia, metzhre. Pasuchi veteran. Și batonă. Rvas 60 lari, მეორე რაუნდის ბოლოს. Ramdeni rame gadaviaret, gaormageba, bankroti, qualaferi 1 dakhmareba davkharjet da maqs chekitva eh rubrikashi gvainteresebs? Ra moxda? Ki, gvainteres. Ori kitva khonda darchen. Kho, nakhot ra. Chekhom shetsdamebze stalobs da. Ki. Ari. Kho, tson shoris pirlis mere shedareba ar aris. Ce te gândești că e ico? Acum mai dau arbi pe ce? Mai ajut pasuchi? Aziur. Aziur. Sadar, cine? Azia și e cine? Da, sunt bopt. Nați-l oprim sori pasuchi. Șeteva. Șeteva. E batonă, șeteva. Să nu-mi găcit, gama ce treba, da. Am tot harul, dar are tuleba holme, mare este getuleba. Matloba. Roa s-a motilat, igual, cum e ore raund, izbolos, dar mac șechit, hoa, mesa mea raund, stam așa tu. Ara. Goni gama weekend, trebuie să fie ori dahmare, ba, tot ai să tul de baro. Erti dahmare, ba, nu. Ai să sargo și neobrola. Sota scoara, ați să schelmi, disi, sa ceni picre biro, ai veru picre biro, gori martie, ia, n-am dilat, ești pasul, ia, ce mi-a zrit, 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 Tia Haris. Gavčerdet? Ibatono, mașina unde dagem și doctor. Mădloba roi ca uitcentan, ghiloța od gamarjubas, targi ego. Radgana harua grăcele, tu ne dagem și doctor. Tkwens, tkwens, ma urebel sa staro gurtholtu și egaxenetrom, sa cartelul spirului arhisetersi, au ucile batono, urat martivlogii.